როდის ელოდებით თქვენს უწყებაში მთავარ აუდიტორს? Და ფიქრობთ, რომ მას არ ექნება თქვენი სამინისტროს მიმართ რაიმე? ვერ გეტყვით, მე გამიჭირდება საუბარი თუ როდის დააპირებენ სამინისტროში შემოსვლას, აუდიტის ჩატარებას. Თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს ნორმალური მოვლენაა, არის ჩაულებრივი პროცესი, ეს მათი მოვალეობა და ვალდებულებაც არის, რომ შეამოწმონ სამინისტროები. თანამშრომლობას აპირებთ? რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის, აქ დასამალი არაფერი არ არის, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ღიად, გამჭვირვალედ ვიმუშაოთ ყველაფერში, ყველასთვის, ამიტომ თუ გაჩნდება რაიმე კითხვები, თუ დააპირებენ სამინისტროში შემოსვლას, აუდიტის ჩატარებას, ჩვენ მზად ვართ